გადახილი თავი კარგად ჩანს. პირველად აჭარის ჭიდაობის ისტორიაში რეგიონს ჭაბუკებს შორის თავისუფალი სტილით მოჭიდავე ევროპის ჩემპიონი ჰყავს. 15 წლის თორნიკე ქათამაძემ ოქროს მედალი 4 აგვისტოს საბერძნეთში მოიპოვა. სპორტსმენი ჭაბუკებს შორის ყველაზე ახალგაზრდა მონაწილე იყო. მან ფინალში 2 წლით უფროსი მოწინააღმდეგე დაამარცხა. გამართული 4 შეჯიბრის მონაწილე მეტოქეები 50 კილოგრამამდე იწონიდნენ, რაც ბევრად აღემატებოდა ქართველი სპორტსმენის წონას. თორნიკე ქათამაძე ამჟამად მსოფლიო ჩემპიონობისათვის ემზადება, რომელიც 21 აგვისტოს ბოსნიაში დაიწყება. ახალგაზრდა სპორტსმენს დღეს აჭარის სპორტის დეპარტამენტის თავმჯდომარე შეხვდა. რამდენიმე დღეში საქართველოში დაბრუნდებიან მსოფლიო ჩემპიონები ბერძნულ რომაულ ჭიდაობაში, ასევე ჭაბუკთა შორის. 4 შეხვედრა ჩავატარე ევროპაზე, 4-ვე მოვიგე. ძლიერი კონკურენცია იყო, მაგრამ მაინც დავამარცხე. ძლიერი მეტოქე მყავდა უკრაინელი ფინალში გადასვლელი და ძლიერი მეტოქე იყო თურქი. და რავი გავხდე ევროპის ჩემპიონი და მემზადები მსოფლიო ჩემპიონატისთვის. მინდა მეულოცო 12 გათამაზეს, ეს ძალიან დიდი გამარჯვება. ეს მარტო მისი გამარჯვება არ არის, არის ჩვენი ქვეყნის და ჩვენი რეგიონის გამარჯვება. შემდეგ მინდა ვთქვა, რომ იმიტომ არის ეს თორნიკეს გამარჯვება მნიშვნელოვანი, რომ თავისუფალ ჭიდაობაში მოიპოვა ჭაბუკებს შორის ევროპის პირველობაზე პირველი ადგილი. ჩვენ უფრო ბერძნულ ჭიდაობის შედეგებით ვიყავით განებივრებული. და ეხლა რამოდენიმე დღეში მსოფლიო ჩემპიონატზე მიემგზავრება და მინდა უსურვო წარმატებები. ძალიან რთული იყო, რომ 2 წლის დასაკისხობით მოუგო მაზე დიდებს. და არ დაგავიწყდეთ კიდე, რომ თურქები, რუსები გადაკეთებას აკეთებენ. უკვე ბევრი გადაკეთებულია ეს. უფრო 3-4 წლით მეტიცაც იქნებოდა იქ. ეს ცალსახა. და ეს თორნიკე მოახერხა და რთული იყო, ძალიან რთული იყო, რომ 50 კილოგრამიდან იკლებენ, 50 იქ შესვალებენ, 52-დანაც იკლებენ 52 კილოში. და თორნიკეს 6 კილო დაიკლო თორნიკემ. და გაართვა თავი მაქსიმალურად კარგად. გუშინ ბრაზილიაში დამთავრდა მსოფლიო ჩემპიონატი. ორი ბათუმელი, ზოიძე და ბოქვაძე გახდა მსოფლიო ჩემპიონები. საქართველოს მაიღო პირველი ადგილი გუნდურში. აჭარიდან ყავს ევროპის ჩემპიონი.